დღეს გვექნება კომენტარებზე პასუხის გაცემის დღე და გვაინტერესებს ჩვენი მაყურებლებისთვის საინტერესო რა არის. სანამ კონკრეტულად გადავიდოდეთ პასუხებზე, მინდა მადლობა გადავუხადო networks, რომელიც არის საერთო სამუშაო სივრცე, ჭავჭავადის 33 ნომერში, ვისაც სიმშვიდე გხიბლავთ და კარგი აურა, შეგიძლიათ მოხვიდეთ, ეს სტუმრო დომუსის კორპუსშია და აუცილებლად უნდა დაალაიქოთ ჩვენი არხი, გამოიწეროთ თუ გაინტერესებთ მსგავსი ტიპის ვიდეოები. რაც შეეხება ახლა კომენტარებს, basic-ი გვწერს, საინტერესო იქნება ვიდეო ლოკაციების ჩაშლით, ანუ საით ვითარდება თბილისი, სად სჯობს ცხოვრება და სად ყიდვა გაქირავების მიზნით. თბილისის ყველაზე პერსპექტიული ლოკაციები საით ფიქრობთ, რომ თბილისი განვითარდება და წლების შემდეგ ფასები მკვეთრად მოიმატებს. მე მგონი, რომ ამაზე პასუხი მინიმუმ $1 მილიონი მაინც ღირს, რომ ადამიანებმა ვიცოდეთ, საით განვითარდება არა მარტო თბილისი, არამედ ნებისმიერი ქალაქი, რომ იქ ვიყიდოთ უძრავი ქონები. თუმცა ერთი რაც შემიძლია ვთქვა, რომ საერთო საკითხში და თემაში არსებობს ეს მოსაზრება, ოქროს და ვერცხლის და ბრინჯაოს რგოლები, რას ნიშნავს? ეს თქვენ თვითონ განსაზღვრეთ, ახლა ამაზე მინიშნებას მე ვერ გაგკეთებთ. სადაც მეტნაკლებად, ანუ სადაც ძალიან განვითარებული კი არ არის, მაგალითად კაკლებში, სადაც ღირს $500 ფიზიკურად ვეღარ განვითარდება, თუ ტყე არ გაჩეხეს. იქ ამის ალბათობაც შეიძლება არსებობდეს, თუმცა ნაკლები. დიდი დიღომი მაგალითად, ან დიღმის 7-8 და ასე შემდეგ, დიღმის ჭალება წოდებული, სადაც უკვე $400 ღირს, იქ ფიზიკურად ადგილიდან გამომდინარე ფასი სადღაც რომ მიაღწევს, იქ წეს უნდა გაჩერდეს. მე ვგულისხმობ პირობითად ნატახტის ტერიტორია, სადაც 5 წლის წინ ღირდა მაგალითად $5, ცოტა დიდი მიწის ნაკვეთები, დღეს ღირს $25-30. ანუ ვერცხლის რგოლს ეგეთ ადგილს ვეძახი, სადაც ძალიან სწრაფად არ მიდის განვითარება, თუმცა სწრაფად მიდის და ფასებიც ემატება. აი, ეს შემიძლია ვთქვა. ეხლა სად სჯობს ცხოვრება და სად ყიდვა გაქირავების მიზნით, ნებისმიერ მეტროსთან. ნებისმიერ მეტროსთან ძალიან მაგარი იქნება. სად სჯობს ცხოვრება, მგონია რომ სუბიექტურია. ეხლა მე მაგალითად სიმშვიდე მიყვარს და შემიძლია ვთქვა, რომ სადაც მშვიდად ვიქნები, ნებისმიერ ადგილას ოღონდ ალბათ საცობების გათვალისწინებით. თუმცა აი მე საბურთალოზე ვცხოვრობ და შაბათ კვირასაც უკვე საცობებია ისეთი, რომ სისულელია უკვე აქ ცხოვრება. ჩემი აზრით, სადმე ქალაქთან თან ქალაქი რო ქვია და თან ცოტა გარეუბანში ხარ, ეგეთ ადგილას ვიცხოვრებ მე კონკრეტულად. ძალიან ესეთი საინტერესო კითხვა იყო მიწის ნაკვეთებზე რო ისაუბროთ, საინტერესო იქნება როგორც აგარაკე ადგილებზე, ასევე რეგიონებში პერსპექტიულ ნაკვეთებზე. რეგიონებში ახლა ძალიან შორს წავალთ და ერთი შემიძლია ვთქვა, რომ ნებისმიერ ადგილას ვითარდება, ну ძირითადად მაინც უნდა ავიღოთ ცენტრალური რეგიონები, ფასი ყოველთვის იმატებს, გააჩნია რისი გაკეთება გინდა, ხო ახლა აქ რო ჩავიდეთ სიღრმეში, ძალიან დიდ დროს წაიღებს, მაგრამ ერთი გულის ტკივილი რაც მაქვს 10 წელია რაც ამ საქმეში ვარ და მეტნაკლებად ყოველთვის აი იმის თქმა და ამის რესურსი არ მქონდა, რომ ადამიანებისთვის მეთქვა. აი ძალიან ხშირად ადამიანები ყიდულობენ სახლისთვის, აგარაკისთვის და ასე შემდეგ მიწის ნაკვეთს, ძირითადად ამისთვის და არ აკეთებენ კვლევას, ნიადაგისას. და მე აღმოჩნდება, რომ იქ ამას ვერ ააშენებ, იქ წყალი გადის, იქ გაზი გადის და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ბევრი მინახავს, რომ ფული გადაუხდია, საკმაოდ სოლიდური ფული გადაუხდია და მე აღმოუჩენია, რომ იქ რაღაცას ვერ ააშენებს, ან თუ ააშენებს ძალიან თანხებზე მიდის. და იმ ბიუჯეტს ცდება, ასე რომ ჩემი რჩევა იქნება ნებისმიერ მიწის ნაკვეთი რაც შეიძლება მოგეწონოთ ძალიან აი მარტივია რა, ანუ ის ფული თუნდაც $500-1000 ან ასე შემდეგ გააჩნია ის კვლევას გააკეთებთ, შეიძლება $300 დაგიждეთ, აუცილებლად უნდა გადაიხადოთ, იმიტომ რომ მე არ ინანოთ ამაზე რა. ეს მინდოდა ყოველთვის მეთქვა და იმედი მაქვს გაითვალისწინოთ. მესამე საინტერესო კითხვა იყო, რამდენად მომგებიანია, ძალიან საინტერესოა ჩემთვის. რამდენად მომგებიანია ბინის მშენებლობის დაწყებისას ყიდვა და დასრულებისას გაყიდვა. დაახლოებით 2 წლის ვადაში აქვს კითხვა ნიკუშას. გაყიდვების აგენტს რამდენი პროცენტი მე აქვს საკომისიო დაახლოებით. ნუ გაყიდვების აგენტში რას გულისხმობთ, ეგეც საინტერესოა, იმიტომ რომ ჩვენთან საქართველოში არსებობენ შუამავლები, უძრავი ქონების აგენტები, რეალტორები, მაკლერები და კიდე ძალიან ბევრი, რომელიც ახლა არ მახსენდება რეალურად რა.
საშუალოდ 1%-დან 3%-მდე მაინც მიაქვს, თუმცა მე ყოველ შემთხვევაში ჩემ პრაქტიკას ვიტყვი, რომ ჩვენი კომპანია დაახლოებით 2%-დან 3%-მდე ვიღებთ ხოლმე და რატო ამასაც ავხსნი. ძალიან მარტივად, რა, ტელევიზორი რო მოგინდეს ადამიანს Samsung-ის პირობითად და შეხვიდე მაღაზიაში, შეიძლება ზუსტად ერთნაირი ტელევიზორი ღირდეს 1000 ლარი და მეორე 2000, ხო? ანუ იდეაში შენ უკვე იცი, რატომაც ღირს 1000 და მეორე 2000. განსხვავებულ ხარისხს გაძლევს და ვიზუალს. ანუ იმის თქმა მინდა, რომ ძალიან არ მომწონს მაგალითად უძრავი ქონების აგენტს და სპეციალისტს უეძახიან ტიპებს, რომლებიც მე არ ვაკნინებ, რა უბრალოდ არასწორი სახელი ქვიათ, რომლებიც აი ესეთ მთელი დღის განმავლობაში რეკავენ, ინიშნავენ რაღაცას, მერე თქვათ ამისამართებენ, ხო? ჩემთვის უძრავი ქონების აგენტი არის მინიმუმ ფსიქოლოგი, რომ ადამიანი მიხვდეს შენ მოთხოვნილებას, ანუ შენ რა გინდა და შენ დროს გაუფრთხილდეს და ზუსტად ეგეთი რაღაც მაჩვენოს, რაც მე მინდა, ან მიხვდეს რა არ მინდა და ისეთი არ მაჩვენოს. ანუ ამის პრობლემა გვაქვს ძალიან დიდი, ასე რომ ცოტა სიღრმეში შევედი, ალბათ 2-3%-ის გადახდა არ უნდა დაგენანოს, როცა სრულად მართავს ადამიანი პროცესს და არ გულისხმობ შემთხვევას, როცა მე ვყიდიდი ბინას და სპეციალურად დავუკავშირდი აგენტებს და პრობლემა არ მაქვს, მეთქი მაინტერესებდა ქცევა რა და იცი ეგ ამბავი ბაკუში. მირეკავს ქავთარაძეს სადაც ვყიდით, მირეკავს აგენტი და თუ შეგიძლიაო, არა, თუ შეგიძლია არ უთქვას. 15 პირდაპირ 15 წუთშიო ნახველები მოვლენო ბინა როაჩვენო თუ შეიძლება. მეთქი ვეირე მენეთ და საკომისიო რამდენია მეთქი და 3. ანუ ეგეთ ტიპს ჩემი აზრით 0.5% შეიძლება გადაუხადო ან 1, იმიტომ რომ იდეაში ნუ გამოგიგზავნა, თქვათ ესე არ გამოვა რომ ადამიანმა რაღაც კლიენტი გამოგიგზავნა და შენ რაღაცა არაფერი ანაზღაურება არ მისცემა. ნუ სისულელეა, ეხლა მე თუ აჩვენე და მე თუ მოვაწონე და მე თუ მუღამი გაუჩინე იმ კორპუსის და მე დავხვდი, რატო უნდა გადავიხადო, ხო? ესეც არის ხოლმე. ეხლა მეორე კითხვას რაც შეეხება რა, საინტერესოა. მაგალითად 2 და 3 და 4 წლის წინ და 5 და 6 და 7 წლის წინ ბევრად უფრო მომგებიანი იყო ეგრეთ წოდებულ საძირკველში და კატლავანში ბინის შეძენა. რისკიც მეტი ქონდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პანტაპუნქტით არ შენდებოდა კორპუსები და ბევრი გარბოდა და არ სრულდებოდა, ვიდრე დღეს. ანუ დღეს მშენებარე კორპუსი ფასი, მაგალითად, იმდენად ახლოს არის მერე გასაყიდ ფასთან, რომ ცოტა მე მაგალითად ცოტა ესეთი დისკომფორტს მინიმუმ ესეთ სიტყვა რო ახსენო, რბილი მიქმნის. რომ მე თუ რისკი გავწიე და მესმის რომ შენ მაგარი კომპანია ხარ რო აშენებ, მაგრამ ეგეთი მაგარი კომპანიები კი აშენებენ, მაგრამ ეხლა არ დავასახელებ ძალიან ბევრ მაგარ კომპანიას, რომელიც თავის დროზე გულისხმობ, როცა მპირდება ჩაბარებას, არ მაბარებს და იწელება 1 წელი და 2 წელი. ანუ როცა ამ რისკს ვიღებ, მე გინდა არ გინდა რისკია ჩემთვის ფულის ჩადება. რაღაცა ხო უნდა მქონდეს ფასნამად მოგება. კი შეიძლება ვიღაცა თქვას როგორ არის, კი არის რომ ეხლა $100 და $200 შეიძლება მოუგო კვადრატს, მაგრამ წარმოიდგინე $100,000 რო ჩადებ, ან $200,000 რო ჩადებ და შეიძლება მოუგო, შეიძლება არ მოუგო. ასე რომ მესმის რომ ძალიან მაგარ კომპანიებში მოგების კოეფიციენტი უფრო ნაკლებია, ეგეც იმითაა განპირობებული, რომ უფრო ნაკლები რისკია რა, ანუ ფული აქვს და შენებენ ტიპები არიან და სწორიც არის რა, მე რომ ფული მქონდეს $200,000, ეგეთ კომპანიაში უფრო ჩავდებ, ვიდრე აი ახალი კომპანია ტიპი, კი მაგარ კორპუსს აშენებს, 700-ად ყიდის და შემიძლია 1500-ად გავყიდო, მაგრამ ეს არის ჩემი გადაწყვეტილება. ყოველ შემთხვევაში კომერციული რისკია რა, ვინ როგორ აიღებ შენ თავზე ამ რისკს, იმის მიხედვით გექნება. სულ ეს იყო, კიდევ ერთხელ მადლობა რომ გვიყურებთ და მადლობა რომ იწერთ ჩვენ არხს და ვინც არ იწერს იმათაც მადლობა და კიდევ ერთს გადაგიხდით როცა გამოიწერთ, ასე რომ დალაიქეთ ჩვენი არხი, გამოიწერეთ და აწექეთ ზარის ღილაკს.